მოგესალმებით, მე ვარ ნესტან კვინიკაძე და ლიტერატურული თერაპიის ფარგლებში დღევანდელ მიმოხილვას წარმოგიდგენთ. მწერალი და ბიოგრაფია, ან უფრო ზუსტად მწერლების ტრიქონებს მიღმა, დაახლოებით ასე დავასათაურებ დღევანდელ საუბარს. კითხოს ავტორის ტექსტების პარალელურად თვალი მისი ბიოგრაფიისკენ გაურბის ხოლმე. ეს ლოგიკურია ერთი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში არ არის წერლების ცხოვრებას დეკლარირებული უმრავლესობა, მათგანს არ უყვარს ინტერვიუები, ყველა არ წერს ავტობიოგრაფიას და ბუნებრივია ინტერესი გამძაფრებულია ამ თვალსაზრისით. ტექსტით მონუსხული მკითხველი რაღაცნაირად სულ ეძებდა წერლის ბიოგრაფიაში შეძრომის გზებს, უყვარს ბიოგრაფია ის ტექსტებთან დაკავშირებით და პირიქით მეტიც ხშირად რეალური ცხოვრებით გამყარებიათ მწერლის შემოქმედებაზე წარმოდგენა. ამ მხრივ მსოფლიო და მათ შორის ჩვენი ლიტერატურაც ბუნებრივია სავსეა პარადოქსებით, ვიცი ბერძენი მასწავლებლებით დაწყებული, ცისფერ ყანწელებით თუ ბიტნიკებით დასრულებული, თავსიყრის დაუჯერებელი, გულის გამოჩერებელი და საშილად საინტერესო ფაქტები. მწერლები მოუკლავთ, მწერლებს თავი მოუკლავთ, მწერლებს სასამართლო პროცესებს უმართავთ, წერლები ნაცისტურ რეჟიმს ემხრობოდნენ, ხმას იმახლებდნენ, უსამართლობის წინააღმდეგ ემიგრაციით აღწევდნენ თავს დიქტატურას, ფსიქიატრიულ საავადმყოფოებში ატარებდნენ წლებს, ერთმანეთს მიჯნურებს ართმევდნენ. მოკლედ, რა ხდება სტრიქონებს შორის, რა ხდება ასე ვთქვათ კულისებში. კითხვა საინტერესებს ის, ვინც ჩვენთვის ასე ძვირფას ტექსტებს ქმნის, როგორი იყო, არ როგორი რეალურ ცხოვრებაში, სად გაატარა ბავშვობა, როგორი ოთახი ჰქონდა, დღეს რომ მონაკვეთს ირჩევდა წერისთვის, ჩაი უყვარს თუ ყავა ურჩევნია. მე რამდენიმე რადიკალურად განსხვავებული წელი სამუშაო ოთახებში და სტრიქონებს შორის შეგახედებთ, ვნახოთ რამდენად უჩვეულო და ერთმანეთისგან განსხვავებული სურათი დაიხატება. არ არსებობს ერთი მარკესი, არსებობს ორი. ერთი ის, რომელიც მან თავად აღწერა ბიოგრაფიაში და მეორე ცნობილი ჟურნალისტების ატაცებული, რომელიც ალბათ ქუჩებში სეირნობს, ცხოვრებით ტკვება და წარმოდგენაც არ აქვს, თუ როგორ განსხვავდება ნამდვილი გაბოსგან. ის კიზის საწერ მაგიდასთან და ბერდება, როგორც თავად ამბობს, ტანჯავს მარტოობა და როგორც შემიძლია ფლაუჭები ცხოვრებასო. მარკესმა მისივე სიცოცხლეში რადიოთი არაერთხელ მოისმინა საკუთარი გარდაცვალების შესახებ ინფორმაცია. ერთხელ რესტორანში ოფიციანტმა მითხრა, დღეს გამოაცხადეს, რომ მოკვდითო და მარკესმა მე ვიპასუხე, რომ კი, ნამდვილად მყარი ვარო. გამოგონილი ინტერვიუები, გამოგონილი ავტორები ეს მარკესის ცხოვრების თამდევი ამბებია. უკვე მწერვალზე ყოფნისას მიმოვიხედე და შემეშინდა, რადგან აღმოაჩინე, რომ გარშემო აღარავინა, განსაკუთრებული შიშის გრძნობა, ხარ ყველას თვალწინ და ამავდროულად ხარ იზოლაციაში. ეს არის ნამდვილი მარტოობა, ის რისიც ამდენი ხნის მანძილზე ასე ძალიან მეშინოდა. მარტოობა, მარტო ყოფნის ძალა და მარტოობის ძალაუფლება, ეს მისი რომანებისა და მოთხრობების მთავარი თემებია. მარკესია ამბობს, ცხოვრებამ ბრუტი საჩუქარი მომიმზადა, თავად აღმოჩნდა მარტოობის მძევალიო. ბევრი უცნაური ამბავი ახალმა დიდი აღიარების უკან, მაგალითად, როდესაც მარკესმა დაასრულა მისი პირველი რომანი გამოცემულთან გასაგზავნად 160 პესო იყო საჭირო, მაგრამ მხოლოდ 80 აღმოაჩინეს და სწორედ მაშინ გაყიდეს ცოლის მერსედესის სამზარეულოს ნივთები, ხსენებდა ორიდან ერთი მარკესი. იტალიელი იტალო კალვინო ხელით წერისთვის დღის მონაკვეთს ირჩევს და მისი დამაჯერებელი ენიგმები და მოჩვენებები სწორედ დილიდან იქმნება. ძალიან ნელა ვიწყებ, თუ ახალი რომანის იდეა მოქვს, ყველა საბაბს პოულობ ხოლმე, რომ არ დავიწყო მუშაობაო. ყველა ტექსტს, მოკლე მოთხრობას, ესეს დასაწერად თავისი დრო აქვს, ის ამბობს, წერის დაწყებისთვის რომ ყოველთვის იწელება ჩემთვის, ძალიან სწრაფად წერ, მაგრამ მანამდე ჭირდება დრო მომსამზადებლად, ამბობს კალვინო. ერთხელ პარიზრივისთან ინტერვიუში ინტერვიუერმა მისის შემოქმედება დელირიუმის და ერთგვარ ილუზიურ ჰალუცინაციურ დეფინიციაში მოაქცია. იტალო კალვინო მეტის მეტად იუარა და თქვა, რა ის დელირიუმი, მე ყოველთვის რაციონალური ვარო, ყოველთვის მიზეზი მოლაპარაკებს, ლოგიკა და კაფიობა მომწონსო.
Michel Welbecki, ავტორი, რომელიც დღეს მსოფლიო დონის ვარსკვლავია, ნამდვილად ის ღამის პირველ საათზე იწყებს წერას, წერს ნახევრად მძინარე, სანამ ფინჯანი ყავა არ იმოქმედებს. თვით რომ წერის ერთგვარი ნევროზული სტილი აქვს. ფრანსური სტილი წამყვანმა ველბეკს კითხა, ხომ არ მიიჩნევს მის რომანს გულისხმობდა მორჩილებას მარინ ლეპენის საშობაო საჩუქრად, რადგანაც პასუხობს, რომ მას ეს საჩუქარი არ ჭირდება, ისედაც კარგად მიდის მისი საქმეო და ის არ თვლის, რომ წიგნი მის ბედის შეცვლის, ვერ ვიხსენებ ვერც ერთ რომანს, რომელმაც ისტორიის სულა შეცვალა, ისტორიას სულიერ ესეები, კომუნისტური პარტიების მანიფესტები, სხვა რაღაცეები და არა რომანებიო. ელოთ ასეთი მხოლობა არ მოყოლი არც ერთ ციკს ამ საუკუნეში. ველბეკის მორჩილება განხილვისაგან ჯერ კიდევ მის დაბეჭდომდე და გამოსვლამდე გახდა. პოლიტიკური ანტიუტოპიის ჟანრის წიგნი ყვება საფრანგეთში მიმდინარე ამბავს, როდესაც ელისეის სასახლეში მიდის ისლამისტი პრეზიდენტი, რომელიც 2022 წელს მარინ ლეპენს ამარცხებს, ახალი თემა საფრანგეთის ისლამიზაციას იწყებს, რომელიც შემდეგ დანარჩენ ევროპასაც მოიყოლებს. მუსულმანური ორგანიზაციები ველბეკს რელიგიის შეურაცხყოფაში და რასისტული სიზონულის გაღვივებაში ადანაშაულებდნენ. ერთი სიტყვით, ბევრი სხვადასხვა მიმართულებით ძალიან ეს მგზნებარია სიტყვა ველბეკის ცხოვრება. ზოგი მიიჩნევს, რომ ბორხესის პირველი წაკითხვისას გეკნობა განცდა, რომ ახალი ასომბლეა აღმოაჩინა, ან ახალი ნოტი იპოვნე, ასე ვთქვათ, კლავიატურაზე. ლაბირინთი იყო მისი სათამაშო მოედანი, ეს ის მწერალია, რომელსაც არა მხოლოდ ძეგლები დაუდგეს და მისი სახელობის პრემიები და უნივერსიტეტები შეიქმნა, არგენტინაში მისი სახელობის ლაბირინთებიც კი არსებობს. თავად ამტკიცებდა, რომ მასში ბასკური, ანდალუზიური, ებრაული, ინგლისური, პორტუგალიური სისხლი ჭგებს. წერა დაიწყო 6-7 წლის ასაკში, 7 წლისას უკვე ოსკარ ვაილდის ბედნიერი პრინცი ჰქონდა თარგმნილი, ვარსკვლავი პოეტი გახდა, მისი მოკლე მოთხრობა ესეები თანაბრად წარმატებულია ყველა მიმართულებით. დიდი მწერლები თარგმნა, ბიოკასარესთან და სილვიო კამპოსთან ერთად ფანტასტიკის ანთოლოგია შექმნა, გახდა არგენტინის ნაციონალური ბიბლიოთეკის დირექტორი, ეს ყველასთვის ცნობილი ფაქტია, უსინათლო, და როდესაც ბიბლიოთეკა შედიოდა, წუთი დგებოდა რაღაცა სიჩუმე, რომელიც საზღვარო პატივისცემით ან მეორე სხვათ ჰქონდა თამდები ემპათიით იყო, ასე ვთქვათ, გამპირობებული. ბორხესი იყო ველდღე, შუა დღეს, მის ქუენტეროს კარნახობს ლექს, ის ბეჭდა, შემდეგ ბორხესი არსწორებს, ხუმრობს და ხშირად იცინის, ასე იხსენებდნენ ამ ამბებს. მოგრძელებული ხასიათია იმის მიზეზი, რომ როდესაც საკუთარ გამოცდილებაზე ეკითხები ბორხეს, ის ყოველთვის სხვა მწერლის ციტირებით პასუხობს. მინიმუმამდე აქვს დაყვანილი ეს დაწეული საკუთარი თავის პრეზენტაციო, ასეთად იხსენებენ ბორხეს. ამერიკელი მწერალი დოქტორო რეგტაიმის ავტორი თვლიდა, რომ ყველაზე რთული დასაწერია მარტების შეტყობინება, აი ესეთი, როგორცაც ოჯახის წევრს დაუტოვებთ ხოლმე, რომელიც არის რაღაცა საინფორმაციო, საყოფაცხოვრებო დანიშნულების, და დოქტორო იხსენებს ეს ერთ ასეთ ამბავს, როდესაც შვილმა თხოვა, რომ ფურცელი და კალამი მიუწოდა, ბავშვს ელოდებოდა ამას, რომ მეორე მესამე კლასელ გოგოს ელოდებოდა გარეთ, უკვე მალე უნდა მოსულიყო სკოლის ავტობუსი, და მამას თხოვა, რომ დაეწერა წერილი მასწავლებლისთვის გაცდენილი წინა დღის განმარტებისთვის, ასე ვთქვათ. დოქტორმა დაიწყო წერა, ქალბატონო სალამი, ქალბატონო ისა და ეს, ჩემი ქალიშვილი ქეროლაინი, მერე არ მოეწონა ეს შესავალი და თავიდან დაიწყო, შემდეგ კიდევ თავიდან დაიწყო, ამასობაში ბავშვი დგას შეშინებული ლანჩბოქსით ხელში და ელოდება თან ავტობუსთან, ვერ ხვდება მამა რატო ვერ წერს ელემენტარულ წერილს, შემდეგ დედა ჩნდება, დედა პოულობს სიჯდა ლუარა ფურცელს, და მოკლედ დოქტორო ამბობს, რომ წერა რთულია, მით უფრო რთულია, როცა მოკლე ფორმაში უნდა ჩადო ინფორმაცია და ამბავიო. იოსებ ბროცკი, ვერნებიანი ნებებით სავსე ავტორი, შემოქმედები და რეალური ცხოვრება, შესთქვა თანაბრად საინტერესო. პეტერბურგელი, ის მერვე კლასიდან სკოლიდან მოდის, იწყებს ხან თურთავად მუშაობდა, ხან მორგში მუშაობდა, ძალიან ბევრი მეგობარი ყავდა, ხელმოკლედ ცხოვრობდნენ, მაგრამ ძალიან საინტერესოდ ცხოვრობდნენ. როგორც მეგობრები იხსენებენ, მას შეუწუჩი ერთხელ ახალი თამაში მოეფიქრებინა,
ისინი შეეშინებინა. წვეულებებზე ყოველთვის ყველაზე გვიან მიდიოდა ხომ ბროცკი და ძალიან ადრე მოდიოდა იქიდან, ერთი მისაზრით რომ შესაძლოა ეშინოდა არ მოეწყინა, მეორე ის რომ რაღაცნაირად ფიქრობდა რომ უფრო საინტერესო რა ხდებოდა სხვაგან. მისი მოგონებები ყოველთვის საინტერესოა. ერთ ეპიზოდში იხსენებს რომ მომი ახალი დამთავრებული იყო და დეიდასთან წაიყვანეს სტუმრად, საიდანღაც იქ გაჩნდა ფუნთუშა, რომელიც მას გამოუტანეს და აყენეს მაგიდაზე სიმაღლეზე და ის ჭამდა და უყურებდნენ ოჯახის წევრები მას. ერთ ესეში წერდა ყובה როგორ განიცდის, რადგან არ აღმოჩნდა მშობლების გვერდით მათი გარდაცვალების დროს, ამას ეგოისტური დარდი ახლავს თან, რადგან პოეტი მიიჩნევს რომ ყველა ბავშვი იმეორებს საკუთარ მშობელს, მათგან სწავლობ, ფიქრობ მეც ასე ვიქნები რომ დავბერდები და ბროცკის უნდა მოკლეთ ახალ მშობლების სიკვდილი, რომ მათგან ეს ბოლო გაკვეთილიც მიიღო, როგორ მოკვდა. ნობელის პრემიის ლაურეატი რუსეთიდან ამერიკაში გადაცხოვრებული ნოველიციაში დაკრძალული ბოლო დროს ბროცკის ძალიან ადარდებდა და შიშობდა რომ სწორედ მისი ბიოგრაფია შეჭამდა, ისე გახდებოდა მისი ლექსების კვლევაში ერთგვარი გზამკვლევი, რომ მეტი აქცენტი იქნებოდა ბიოგრაფიაზე და არა და ლექსები აღწერდა მისი ბიოგრაფიის ბრტყელი ვარიანტი იქნებოდა. და რასაც ის ბოლო წლებში საათობით აკეთებდა იყო ის რომ სიამოვნებით დიქტოფონის საშუალებით ყვებოდა საკუთარ თავზე ძალიან ღიად წინა აღმდეგობრივ კვეთრად გამოხატულ ავტობიოგრაფიულ პოზიციას აფიქსირებდა და რაღაცნაირად დაკავებდა ამ დიქტოფონზე. ენიგმური ოლდოს ჰაქსლი მხოლოდ დილაობით მუშაობდა და სადილამდე დღეში 4-5 საათს წერდა, ხამე არ წერდა, კითხულობდა, პაუზის დროსაც კითხულობდა, შესაძლოა არა მხოლოდ ინსპირაციისთვის, უბრალოდ ფორმის შესანარჩუნებლად. ჰაქსლის ავტორია, რომელიც დაწერილ ტექსტს ბევრჯერ გადაწერს, მას არ ჰქონდა დღიური რაღაცების ჩასანიშნად, ჰქონდა მცდელობა, მაგრამ დამეზარა ასეთი გართობა ის წერს. თვლიდა რომ წერა დიდ ძალისხმევას მოითხოვს, მაგრამ ტკივილი წესიერების ადრეციამობას აღჭკადა იღებდა. არასოდეს კითხულობს მის შესახებ დაწერილ კრიტიკას, შესაბამისად არ წყვის როცა მას აკრიტიკებენ, განსხვავებით მაგალითად ვირჯინია ვულფისგან, რომელიც ძალიან სენსიტიური იყო კრიტიკაზე. ჰაქსლი თვითონ რომ კრიტიკოსებს აინტერესებს რა იყო, მე კიდევ ამ დროისთვის უკვე ის მაინტერესებს რა იქნება. შემდეგო წერდა ის. კიდევ ვინ? არც ერთ წერილს, მაგალითად, რომელმაც სახელი მოიხვეჭა 30 წამდე, არც ერთს არ მოგწევი ასეთი წარმატებისთვის, ასე ჩუმად უხმაურად, როგორც ეს აბდაიკმა შეძლო, ჯონ აბდაიკმა. ბევრი კრიტიკოსი მასზე ამბობდა, რომ აბდაიკის პროზაში არ არის ის, რაც დღეს სამყაროს განუყოფელი ნაწილია, მაგალითად ზალადობა. ამაზე ის პასუხობს, რომ ზალადობა ჩემ ცხოვრებაში ძალიან პატარა დოზით იყო, არ მიბძვია არც ერთ ომში. ჩხუბში ძალიან წილია ჩემი გამოცდილება და არ ფიქრობ რომ პაციფისტი კაცი პროზაში ზალადობას უნდა აღწერდეს აუცილებლადო. ის არ ყოფილა არც რევოლუციონერი, არც ყოფილა ალკოჰოლზე დამოკიდებული, არც ნარკოტიკზე დამოკიდებული. ბოლოს წერდა რომ ბოლოს კითხულობდი რომ წერდა რომ სიამოვნებას ვერ იღებს პიესის წერისგან, ერთი აქვს გონი დაწერილი, მაგრამ როგორც იკვეთება ვერ სპექტაკლის ყურებისგან, იმიტომ რომ ბოლოს იხსენებს ესე დამბავს რომ ბოლოს როდესაც თეატრში ვიყავი, რაცა ჭანჭიკზე გამიშტერდა თვალი და მე მივხვდიო რომ მთელი ყველაზე საინტერესო ნაწილი დიალოგის მნიშვნელოვანი ნაწილი გამომიტოვებიაო. კი ბატონო, კუნძზე გადავიდეთ. კუნძზე სამხრეთ აფრიკელმა ჯონ კუნძემ მიიღო 2003 წელს ნობელის პრემია, მანამდე ორჯერ იყო ბუკერის პრემიის ლაურეატი. ბუკერის პრემიის ის გახლავთ ცნობილი რომანები მისი გვახსო სირცხვილი, მისტერ ფო, ისოს ბავშობა. კუნძზე არის ვეგეტარიანელი, აქტიური დამცველი ცხოველების, არ სვამს სასმელს, არ ეწევა თამბაქოს, არ დაესწრო ბუკერის პრემიას არც ერთხელ ცერემონიას. იმ შემთხვევაში წელიწადში რამდენიმე ღონისძიება, სავალდებულო ღონისძიებას დაესწრება, როგორც წესი არ საუბრობს, მასე ხუმრობაც კი არსებობს. მისი ესე მრავალწლიანი კოლეგები ამბობენ რომ ხოდ ერთხელ ნახეთ რომ გაიცინაო. პატრიკ მოდიანო ლამაზია, მაღალია, თავაზიანია, ცნობილია მისი დახვეწილი მანერებით. აღნიშნავენ რომ მის ექსტრავაგანტულ მანერას ხელის ჩამორთმევის ცოტი გაუბედავი და თავშეკავებულია პასუხისგაცემისას და თითქოს საუბრისას ხშირად ხმარავს ფრჩხილებს და ფრჩყალებს, ისე როგორც მისი პერსონაჟები იყო. საფრანგეთში ძალიან უყვართ მოდიანო, ის მწერლების იმ იშვიათ ნაწილს ეკუთვნის, რომელმაც მოახერხა საინტერესო და ხარისხიანი ლიტერატურის კომერციალიზაცია, შეძლო
ჭკვიანული გათვლა, გათვლით ეხემძღვანელა, სადაც 50 გვერდიანია მისი ტექსტები, დეტექტიური პროზა, კრეატიული სასპენსი, რაც ცხადია მშვენიერი. Kurt Vonnegut-ი მაგალითად ამბობს, რომ ჩვენი ენის ორი დიდი სტატი, უილიამ შექსპირი და ჯეიმს ჯოისი თითქოს ბავშვურ წინადადებებს იყენებენ, ხოლო მათი სათქველი ყველაზე ღრმა და საფუძვლიანია. To be or not to be, კითხულობს შექსპირის ჰამლეტი, ყველაზე გრძელი სიტყვა ამ ფრაზაში 300-საგან შედგება. გვახსენეს ჯოისის შემთხვევას, როცა ჯოისი ცელკობდა კლეოპატრას ძივით, გაბნეულდა წყინვალის წინადადებებს აწყობდა, მაგრამ ვონეგუტის საყვარელი ფრაზა მაგალითად მოთხრობიდან ივლინ შემდეგია: ის დაღლილი იყო. Და ამბობს, რომ მოთხრობის ამ ნაწილში არც ერთი სხვა სიტყვა არ მოხვედრებს კითხვაზე, ისე როგორც სწორედ ეს სიტყვები. მგონი ელიოტი ამბობს, რომ წერლებს არც ერთ დროში, კითხველებს არც ერთ დროში არ წაუკითხავთ გაცილებით დიდი რაოდენობა ცოცხალ ავტორთა ნაწარმოებებისა, ვიდრე გარდაცვლილების ასია ნამდვილად. განსხვავებული წიგნები, ბიოგრაფიები და განსხვავებული სიკვდილები, როგორც სიკვდილი აღარ ახსოვს ლიტერატურას, წიწამურის გზაზე მოკლული და ხვრეტილი იქნებათ დასახვედრად გაყვანილი და შემდეგ უკან გამობრუნებული დოსტოევსკი, დედის გამოსაყვებად ფანჯიდან გადავარდნილი მუხრაბალი, მწერალთა სახლში პაოლო იაშვილის დიდი ამბავი, დაპატიმრებები და მის გამოგულის გახეთქვები, სიკვდილი როგორც პერფორმანსი მაგალითად მიშიმას შემთხვევაში, ბევრი, ძალიან ბევრი. 1963 წელს 22 ნოემბერს მთელი მსოფლიო შეძრა კენედის მკვლელობამ, რეალურად აქედან იწყება არა მხოლოდ ამერიკის დანარჩენი სამყაროს ახალი ეტაპი, სწორედ ამიტომ არავის გახსენები და შეიძლება ითქვას დაუტირებელი დარჩა ზუსტად 63 წლის 22 ნოემბერს გარდაცვლილი ჩვენს მიერ ტექსტში ზემოთ ნახსენები ოლდოს ჰაქსლი, შეგვიძლია გავხსენოთ ასევე რადიგე, როგორც ძალიან ახალგაზრდა ასაკში გარდაცვლილი ტიპით გარდაიცვალა და არსებობს ვერსია, რომ მისი დაკრძალვის ხარჯები კოკო შანელმა გაიღო. ის ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა, ისე როგორც ბარათაშვილი, ისე როგორც სანდრო ცირეკიძე, შალვა აფხაიძე წერდა, რომ მან სანდრო ქუთაში და არსად წერალთა კავშირი და კიდევაც შეეწირა ამ სახელმწიფო წიგნების გადატანის დროს ტოში გახვეული გაცივ და გატყდა და აქედან მოკლობიში ჩავარდნილი რაც ადგა ფაქტიურად. ფეხზე ვირჯინია ვულფი ამბობდა, რომ მწერალი ძალზე მომთხოვნი იყო საკუთარი თავის და სამუშაოს მიმართ, რომანებს ის 10ჯერ მაინც ასწორებდა და თავიდან გადაწერა თრილერს მუდმივად აწარმოებდა, ხოდ ავადმყოფობის დროს ვერწერდა. ვულფზე გამახსენდა მისი საკუთარი ოთახი, სადაც გვეუბნება, რომ ყოველ ქალს თუ იგი აპირებს წეროს, უნდა ქონდეს ფული და საკუთარი ოთახი. ვულფი ამის შესახებ წერდა 28 წელს. ჩვენივე ეკატერინე გაბაშვილი ფემინისტი მწერალი გამაათლებელი, რომელიც 1938 წელს გარდაიცვალა, ვულფის ოთახთან ახლო პერიოდში წერდა იდენტურ თემაზე, რომ ახალ ქალაქში 4 ოთახი მაქვს, 4-ვე გამოტენილია ჩემი შვილებით და შვილიშვილებით, ჩემი ოთახი მუდამ რაღაცა ბავშვების ხმაურითა და ცელკობის რეალია და წიგნებიდან საწერმოები და მათ სათამაშოებად არის გწეულიო. ქართულ ავტორებზე ყოველთვის განსაკუთრებულად გვიჩუყდება გული, ალბათ იმიტომ, რომ მათი შესაძლებლობებიდან და ხედვის არეალის და გამომდინარე გულიწყობრობის ისინი ვერ გაიცნო და დარჩენო მსოფლიო, რომელსაც ამ მართულებით ნამდვილად ჩინებულ კონკურენციას გაუწევდა. მარტო დავით კლდიაშვილის მაგალითად მოყვანა შეგვიძლია ამ მართულებით. ერთგან კონსერვია გამსახურდია წერს, რომ მე მომიხდა რამდენიმე უნივერსიტეტში სწავლა: ლენინგრადში, კენიგსბერგში, ლაიფციგში, მიუნხენში, პარიზში, ბოლოს ბერლინში. ყველგან და ყოველთვის მე მიხდებოდა, გამჯიბრებოდი ებრაელებს, პოლონელებს, ამერიკელებს, ფრანგებს და არაბის ვუმხელდი, მაგრამ ჩემ თავს უბნებოდი შენ: ჰეი, მსოფლიოს უმცირეს მდინარის პირად შობილო ბიჭო, არ გაჯობონ დიდი მდინარეების პირად დაბადებულთა. ჭყუშელ ბიჭზე ახალს ვერაფერს ვიტყვი, მით უფრო რომ წელს ონლაინ სივრცეში წერილობით მიმოცე დაბადების დღე. შესაძლოა საქართველოში დიდი მეფეების 8 წლის არც მნიშვნელოვანი რეფორმების გადამწყვეტი ბრძოლების თუ წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების შესახებ იცოდეს ადამიანებმა, დიდად არც გეოგრაფიული მდებარეობის არ სწუდებოდეს, მაგრამ გალაქტიონი უყვართ.
თავისებურად მგზნებარეთ სიგიჟემ და ჩვეულებრივად ფორმალურად, მაგრამ უყვართ. ყოველს თავში მანძილი აქვს გალაქტიონის სქერის სასკოლო ქრისტომატიამ ჩვენში საწყარდ ბევრში აძულა ოქროსტაუსანი და არ ვიცი იგივე ალექსანდრე ასბეგი გალაქტიონი ვერა. რატომ არის ჩვენთვის მთავარი საყრდენი წერტილი? გალაქტიონია ის, ვინც ადამიანების სიყვარულზე დამოკიდებულები გახადა, ვინც პრაქტიკულად დაგვაჯერა, რომ სიყვარულობა ფაქტიურად გოიმობაა. ამ პოეზიამ, ამ დაგერო ტიპებმა და პერფორმანსებმა ჩვენ უკეთესები გავხადა ნამდვილად. ვფიქრობ, როგორ იცავდა ის თავის ტერიტორიას, რა ყველგან ნახმიდა და საწერმაგიდაზე თაიგულებით არაზე ივისის რიყივის თასები, კართან ლურჯაცხენები დააყენა, მიხაკის ფერის შეშილობით, მელნით კი არა გულის სისხლით დაწერილი ლექსებით. ჩვენ ამ დაცულ ტერიტორიაზე შევცვლით და რაც ჩაგვეტია, ჯიბეში ჩავიწყვეთ და ვფიქრობ, იმის ჩვენ ორგანიზმში ჰემოგლობინებით ხან იმატებს, ხან იკლებს. გალაქტიონი არის ჩვენი აპიატებული ფიქრი რეალურად ყოველჯერზე მაგრამ თეთრ ხელთათმანის ჩაცმისას მე ვამბობ ლურჯმუნტე ვიდეო ვიწრო ხელთათმანებით ვკითხულობ განცხადებას რომ იყიდება აგარაკი მახსენდება ლექსი აგარაკები აგარაკები მიშინია იტყვის ვიღაც მე ციფის გვირებს ვიპოვებ უმიზეზოდ ტირი ვეტყვი ბავშვს და ახსენდება რომ ორქიდეები უმიზეზოდ შდებიან როცა რაღაც მიხარია ხმამაღლა ვამბობ რომ მიეთოვეს ხოეთოვეს კედლებს ფარშავანგები და რა ვიცი ერთის ვთქვით კოსმოსია და მიდულათ ასეა რომ ძალიან ბევრი ადამიანისთვის მართლა სურუსავითაა თვალზე აცოცებული გალაქტიონ ტაბიძემ. აკაკი ქმიდა შთაბეჭდილებას, რომ ყველაფერზე შეეძლო ლექსის წერა, რომ ის რაღაცნაირად უპრობლემო და ბედნიერია, მაგრამ არა, მას რთული ცხოვრება ჰქონდა და ამის შესახებ სხვა დროს შეგვიძლია ვისაუბროთ. ერთხელ ელიას კითხეს, რატომ არის, რომ აკაკი სულ შენზეც ვირს ლაპარაკობს და შენ კი მას მუდამ აქებო და ელიას ხობს ორივე ვწდებითო. ასეთი იყო მისი პასუხი. ჭავჭავაძეს რაც შეხება 19 საუკუნის მთავარი კაცის შესახებ საუბარს არ ეყოფა ალბათ ლექციების ციკლი. ჩვენ ხშირად ვამბობთ მის სახელს, ჯერ ისევ მოსაწყენად ვასწავლით ბავშვებს მის ბიოგრაფიას, კემსავთ თითქოს მის ამბავს, თითქოს ბიოგრაფიის გადარეცხვა დანაშაული არ იყოს. უკეთეს სხვა დროს აქ კი მოკლედ ვიტყვი რომ მიყვარს ჭავჭავაძის პროზის ატმოსფეროლობა, როგორც ის აღწერს სახლებს და სახლებში დალაგებულ ქონიან ქვაბებს და გაფსერულ ჭურჭელს ასაც როგორც აღწერს ზურნალი მოყვება ყველა სიტუაციას და ინ ბასრი და מחველი რომელიც მართლა ტალახიდან ცხვრის აწევის საშუალებას არ გაძლევს არ მოგწონს ის რასაც ხედავ მაგრამ შენია ეს დიდი ცხვრიც და ეს იარებიც თბილისის კედლის წარწერებში მწერალთაგან ლიდერობს ამონარიდები ამ ადამიანის ლიტერატურიდან სამუშაო ოთახში ის თამბაქოს კვამში გახოვლი 15-16 საათი მუშაობდა, თვეობით არ გამოდიოდა, არ გამოდიოდა, იმიტომ რომ თავჭილაძეს არ წარმოედგინა რა არის ხმა ამაზე კარგი. კარგიც საჭიროც და ხშირად ალბათ გადამწყვეტი იდენტობის შენარჩუნებისთვის ნათქვამია, რაც უნდა კარგი პრემიერ-მინისტრი აირჩიოს ინგლისმა, შექსპირზე უკეთესად ვერ წარმოაჩენს და ვერც დაიცავს ინგლისს. მართლაც ასია. მე დღეს ჩემი სელექციის მიხედვით ხელმძღვანელობდი, მხოლოდ რამდენიმე მწერლის ჩვევის სახელების თუ ტკივილის შესახებ გიამბეთ. გამოგვჭა 1000-მდე და 10000-მდე დიდი და საინტერესო მწერალი. მათ შესახებ სხვა დროს მე მომდევნო თერაპიამდე გებში.